შემდეგ სტომარილატო კალობლიშვილი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე ბატონო ლადო საღამშვიდობისა მადლობა რომ ხართ ჩვენი სტომარი საღამშვიდობის დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. 2 აპრილს დანიშნულ შუალედურ არჩევნებზე ბათუმში საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატი უნდა აირჩიონ. ქართული ოცნების კანდიდატია რამაზ ჯინჭარაძე, აჭარის ჯანდაცვის მინისტრის ყოფილი პირველი მოადგილე. რა შანსები აქვს თქვენს კანდიდატს კონკურენტთან მიმართებით და რატომ უნდა დაუჭიროთ მას მხარი ბათუმელებმა? მოგეხსენებათ, რომ საკრებულო არის პირველი დონის ხელისუფლება, რომელმაც უნდა გადაწყვიტოს მოსახლეობის ყოფითი პრობლემები და სოციალური პრობლემები. რამაზ ჯინჭარაძეს გააჩნია 25 წლიანი გამოცდილება საჯარო სამსახურში ზუსტად სოციალურ პრობლემებთან დაკავშირებით. არის უმწიკლო რეპუტაციის ადამიანი და ძალიან მაღალი დონის პროფესიონალი. თვით ბატონმა მურმან დუმბაძემაც, გიორგი კირთაძემაც, ანუ ოპოზიციამაც ძალიან დადებითად დაახასიათა ის და ის არის უკონკურენტო კანდიდატი. რამაზ ჯინჭარაძის დასახელებით ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ ბათუმის საკრებულოში შემდეგ მოვახდინოთ ფორმირება უმრავლესობის და გადავჭრათ ბათუმელების ყოფითი პრობლემები. ხოლო სხვა კანდიდატების დასახელების მთავარი ამოცანა არის ის, რომ როგორმე არიონ სიტუაცია ბათუმში, როგორც ავტონომიის ადმინისტრაციულ ცენტრში და შემდეგ აქედან დაიწყონ გარკვეული მოძრაობები საქართველოში და საბოლოოდ მასთი მიზანია სააკაშვილის გათავისუფლება, შეიძლება ასე ითქვას. ანუ მოსახლეობას არჩევანის გაკეთება უწევს ერთი მხრივ რამაზ ჯინჭარაძეს შორის, რომელმაც უნდა აღმოფხვრას მათი პრობლემები უახლოეს პერიოდში, ანუ საკრებულოში, და მეორე მხრივ არეულობა შორის, რომელიც განზრახული აქვს ნაცმოძრაობას და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენი ძალიან ძლიერი კანდიდატით უკონკურენტოდ გავიმარჯვებთ პირველივე ტურში. კარგით, ბატონო ლადო, მიხელ სააკაშვილმა სასამართლოში ერთ-ერთი გამოსვლისას განაცხადა, რომ აუცილებლად წაართმევს ოცნებას ბათუმს. აქვს თუ რა თქვენს ოპონენტებს ამგვარი ოპტიმიზმის საფუძველი და რამდენად ამოსალოდნელი რომ გახარია სააკაშვილის პარტიების წარმომადგენლები აქაც წავლენ გარიგებაზე? დიახ, ჩვენი ინფორმაციით გახარიას პარტიას დაასახელებს კანდიდატს. თუ ვიმსჯელებთ პირველ ტურში რა იყო მათი შედეგი, ცალსახად ჩანს, რომ გახარიას კანდიდატი პირველ არჩევნებზე იქ ნამდვილად არ არის, ასე ვთქვათ, მომგები ამ არჩევნების. ამიტომ გახარიას კანდიდატი ნიშნავს იმას, რომ ის შეეცდება ნაცმოძრაობასთან ერთად ჩვენ წაგვართვას ხმები და როგორმე გაამარჯვებინოს ნაცმოძრაობას და ვიხილოთ ის სურათი, რაც არის წალენჯიხაში, არის რუსთავში. მოგეხსენებათ, რომ აქ არის 40%-იანი ბარიერი და მათი ერთობლივი ამოცანა იქნება, ესე ვთქვათ, გაერთიანებული ძალებით რამაზ ჯინჭარაძის დამარცხება ბჭყალებში. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, მიუხედავად ამ ზაკრული გეგმისა, მათ ოცნებას ახსულება არ უწერია, რადგან ჩვენ გვყავს ძალიან მაღალი დონისა და რეპუტაციის კანდიდატი. ამ შუალედურ არჩევნებზეა რეალურად დამოკიდებული ბათუმის საკრებულოში ძალთა გადანაწილება. ამჯამად ოცნებას ყავს 16 წერი წევრი, თუ კი გაიმარჯვებს რამაზ ჯინჭარაძე, ის გახდება მე-17. თუმცა მაინც არ ყოფნით რეალურად ერთი ადგილი, რა გეგმა გაქვთ? დიახ, პირველ რიგში ჩვენი გეგმა არის უახლოეს მომავალში ძალიან კარგი და მაღალი დონის წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარება. სანამ უშუალოდ კითხვას გავცემ პასუხს, მე ბათუმელებს მინდა ერთი ძალიან სამწუხარო ინფორმაცია ვაუწყო, რომელიც შესაძლოა კვეციან ჩემთვის ეს გუშინ გახდა ცნობილი. 2010 წელს ნაციონალურმა მოძრაობამ და პირადად ბატონმა ვარშალომიძემ ბათუმში ევროპის მოედნის ნაწილი გაასხვისა და ის დღეს, ნუ შეიძლება ითქვას, 900 კვადრატული მეტრი ბათუმში ევროპის მოედანის არის დღეს კერძო მესაკუთრის. მსოფლიოში მსგავსი პრეცედენტი, რომ ესე ვთქვათ, თავარი მოედნის ნაწილი ჰქონდეს კერძო მესაკუთრის, თან ერთლარად გასხვისებული, მსგავსი რამ არ არსებობს. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ ნაციონალური მოძრაობა არის ის პოლიტიკური ძალა, რომლის მიმართ ნდობის გამოცხადება არ შეიძლება. ისინი ჩვენს წინააღმდეგ აწარმოებენ ბოლო დღეების განმავლობაში ძალიან ცილისწამებლურ კამპანიას, აი იგივე ის უბანი, სადაც ჩინური დასახლებას ეძახიან. თავის დროზე მათი მიერ არის ესეც გაყიდული და იმ თურქულ კომპანიაზე და ესეც მათი პრობლემაა, თუმცა ცდილობენ, რომ ჩვენ გადმოგვაბრალონ. ყოველივე ამის გათვალისწინებით ჩვენ გავალთ ამ
ესე ვთქვათ, არჩევნებზე ძალიან დამაჯერებლად გავიმარჯვებთ. ეხა მოგეხსენებათ, რომ ჩვენი გამარჯვების შემდეგ იქ ერთი ხმა ჩვენ გვაკლდება, როგორც თქვენ ბზანით, მაგრამ საკრებულოს დამოუკიდებელმა დეპუტატმა, ბატონმა ირაკლი თავდგირიძემ თავის დროზე გახარიას პარტია იმის გამო დატოვა, რომ მას არ სურდა ნაცმოძრაობასთან თანამშრომლობა, ანუ ეს დეკლარირებული აქვს. და ძალიან დიდი ალბათობით, ნუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სავარაუდოდ ის ჩვენთან ერთად მოახდენს უმრავლესობის ფორმირებას, ანუ ჩვენ გვექნება გარანტირებული უმრავლესობა და რა თქმა უნდა მოვაგვარებთ ყველა იმ პრობლემას, რომელიც აწუხებს ბათუმელებს აწუხებს თავისი საყოფაცხოვრებო პრობლემების მოგვარება პირველ რიგში და არა ის, რომ გაიმარჯოს ნაცმოძრაობის კანდიდატმა, რომელმაც შემდეგ ხელი შეუწყოს ქვეყანაში არეულობას. დიდი მადლობა ბატონ ლადო. გამოშვებს. დიდი მადლობა ლადო გალობლიშვილს, აჭარის რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეს. მადლობა. ქრონიკა